შემდეგ ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას. Და აქვს თუ არა ადგილი ანტიდასავლური კამპანიის ფარგლებში მიზანმიმართულ შეტევას რესპუბლიკელების წინააღმდეგ. ჩვენ შეკითხვებს ახლა პარტიის ერთ-ერთი ლიდერი და უმრავლესობის წევრი დავით ბერძენიშვილი უპასუხებს. ბატონ დავით, საგანშვიდობის სამადლობა, რომ პასუხობთ კონტაქტის შეკითხვებს. ბატონ დავით, მინდა თქვენთან ინტერვიუ რამდენიმე საათის წინ მომხდარი შერეღებული თავდასხმის შეფასებით დაიწყო. დაჭრილია თავისუფალი დემოკრატების გენერალური მდივანი ალექსი პატრიაშვილი. ხელისუფლების ოპონენტები საუბრობენ, რომ ქვეყანაში ოპოზიციის მიმართ ანგარიშწორება არის წახალისებული. მომხდარი მეტყველებს თუ არა, მე მაინტერესებს თქვენგან იმაზე, რომ ის უწყებები, რომლებიც უნდა ზრუნავდნენ ადამიანთა უსაფრთხოებაზე, ვერ მუშაობენ სათანადოდ. ფაქტია, რომ გახშირდა ქვეყანაში კრიმინალური შემთხვევები. გისმენთ? ბუნებრივია, აღმოშფოთებელია ის, რაც მოხდა. ალექსი პატრიაშვილის მდგომარეობა რთულია, თუმცა ექიმების ინფორმაციაც მივიღეთ. მისი მეუღლის, ქალბატონი ეკას მხრიდანაც ითქვა, რომ ახლა სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. მე დარწმუნებული ვარ, რომ გამოძიება ამ შემზარავი თავდასხმის ძალიან მალე შეიძლება, ყველზე გასვლაც ვარაუდობ, რომ მალე შეიძლება. მეც ვერაფერს ვიტყვი და ბუნებრივია სოლიდარობას უცხადებ მთელს ქართულ პოლიტიკურ სპექტს ამ კონკრეტულ შემთხვევაში. უკა პეტრიაშვილს და მის პარტიას თავისუფალ. გასაგებია ბატონ დავით, თუმცა დღისით, მზისით, შუა დღეს, პირველ საათზე ქალაქის პრინციპში ცენტრში, საბურთალო სასაფლაოს მიმდებარე ტერიტორიაზე, როდესაც ხდება ესეთი შემთხვევა. და ბოლო პერიოდში საკმაოდ ბევრი შემთხვევა ვეცით ჩვენ, ფონიჭალაში დედაშვილის ამბავი და ძალიან ძიმე ტრაგიკული შემთხვევა, ასევე ჩაქვში მომხდარი, კახეთში მომხდარი, ბოლო პერიოდში გახშირდა ესეთი კრიმინალური შემთხვევები. მუშაობს შესაბამისი უწყებები სათანადოდ, როგორ ფიქრობთ? უნდა იგრძნოს საქართველოში მოქალაქემ თავი უსაფრთხოდ? ახლა სრულად უსაფრთხოდ ვერანაირი ხელისუფლების დროს ვერ გრძნობდა საქართველოს მოქალაქე თავს. ბუნებრივია, ეს არის დღესაც, მაგრამ მე მაინც შემოვიფარგლებოდი რიმით, რომ ოპერაცია უკვე გაკეთებულია და დამაიმედებელი კომენტარები მოვისმინეთ ექიმისგან. არ, ხო, და არ მინდა მე ახლა ამ ფაქტის გამო რაღაცა კარგი დაველოდოთ გამოძიების სპეკულაციების კეთება. კი ბატონო, კარგი, კარგი, დაველოდოთ. აუცილებლად არის გამოსაძიებელი და მე ვარაუდობ, რომ გამოძიება რთული არ უნდა იყოს და თუ გაიწელა და ძიებამ პასუხი ვერ მოგცა, მაშინ ჩემი შეფასებებიც იქნება ძალიან მკვეთრი. კარგი, დიდი მადლობა. მოდით გადავიდეთ ჩვენი საუბრის მთავარ თემაზე. რესპუბლიკური პარტიის წინააღმდეგ თქვენივე თანაგუნდელების განცხადებები და ბრალდებები, ბატონ დავით. თქვენს წინააღმდეგ, რესპუბლიკელების წინააღმდეგ ადგილი აქვს ორკესტრირებულ კამპანიას და აშკარაა, რომ ეს კამპანია არ ემსახურება ქვეყნის პროდასავლური კურსის ინტერესებს. ეს არის ამონარიდი თქვენი ერთ-ერთი განცხადებიდან. ვინ არის ამ ორკესტრირებული კამპანიის დირიჟორი, ანუ ორგანიზატორი? ვინ არის ამ კამპანიისა, როგორ ფიქრობთ? საქართველოს თავდაცვის მინისტრის, ქალბატონ თინათინ ხიდაშელის წინააღმდეგ დაწყებულია კამპანია. ეს არის არა მარტო და არა იმდენად რესპუბლიკელების წინააღმდეგ, რამდენადაც მთელი კოალიციის, საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების, მისი პროდასავლური ევროატლანტიკური კურსის წინააღმდეგ. სამიზნედ ამოიღეს ორი მაღალი თანამდებობის პირი: თავდაცვის მინისტრი თინათინ ხიდაშელი, ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ლევან ბერძენიშვილი, ერთის და მეორეც მათი თანამდებობებით სწორედ ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის სამსახურში არიან. პრემიერ-მინისტრის შეფასება, რომ ეს არის არაერთი პარტიის, არამედ საქართველოს მთავრობის, ხელისუფლების, კოალიციის წინააღმდეგ ჩირქის მოწხება სულად ეთანადება, სულად ეთანხმება იმას, რასაც რესპუბლიკელები ვამბობდით. ასე რომ ერთი კვირაა ჩვენ ამ შეფასებებისგან, უკვე უამრავჯერ გამოთქმულის დასამატებელი არაფერი ჰქონდა. ახალი გარემოება არის ის, რომ გამჭვირვალეობამ გუშინ მოითხოვა პროკურატურისგან გამოძიების დაწყება და რამდენიმე საათში პროკურატურამ
Ուրատ իղո գամջուրալով իշետավազեմը, ես պիրվալատ մողտաս այտոտ եսատի ուծնավորի բաղխլու համարասամտարով որգանիսացիազ դա մոգուրատուրա շորիս դա, նուկ ամբացխադարով իծխև ձիևաս, ես ձիևա դղես միմար թե Արիս սասամարդո գադացխոտիլև է արջոնեմիս կանուն երեպասը, Արիս սեսկոս գադացխոտիլև է, թու ախլավ ին մեզ ռայիմ է մոտիվիտ, պոլիտիկուրի թու հարապոլիտիկուրի մոտիվիտ գիդեր աղացեղիս գարկվեղ ունդը դրոզ է գայերկ հոմ ձալիան պոպուլավուլի միսի մինիստրի, տավդացույս մինիստրի, ռումելսաց, ումչի դրո եսիք ավշիրեբիակ, նատոս գեներալում դիվանտան, տավդացույս մինիստրեպտան, նատոս էվրի կեղնեպիս, դա ռումելմաց, նիշնալովան ծիլ չիրկի մոյեցխոս կվեղնի շիգնիտ, թու պրոկուրատուրա սաստրապոտա դրողուլատ արդասվոմ սերտես։ Մեր պիկրով ալբած ալիան մալ է, մողուծ էվ սալբած պրոկուրատուրա սիմիստքմա, նոմ աղացահամ գանցխադեպեպիս շեսավ Արաղ մուջտա դանաշավուլիս նիշնեմի դա, դամտարդեպ է Հալապրիս օրգանիզատորի, թու միս ուկան դգանան գարգովրի ձալեպի։ Մե ձալիան կապիոտ դա կոնգրետուլավ տքի գոգի տոպած է, Սակարտոլոս խելի սուպլեմի սինաղգդեք, Սակարտոլոս տավդացույս մինիստրիս, պրեմիեր մինիստրի պրոկուրատուրիս մի էր գամոցիևիս դացխեպաս, մե դղես մի մարդ է տավար պրոկուրոս, նոմ միս դա ունեբրիետ, ունեբուրատ, թոպածիս նոմերից խելի սուպլևի սարումատ գենլի է, էրդի խոպիլի սարումատ գենլի խելի սուպլևի Միս դա ունեբուրը ծակարտոլոս տավարի պրոկուրորի առ աղմոչտես պոլիտիկուրի տապաշեպիս մոնացիլ է, ամիտոմաց ամազ է պասուխի նոմիս պոլիտիկիս գան դամողուկի դեպել իխոս, իկնեմը սրապատ բրալ է ուլով առամ է նայրա, տիկիտխեվա թու արա, ամազ է սաստրապոտ ունդա գայիցես պասով։ Կասեք է բետում տա։ Հարց սերց, լապարակի դա, շեմո տավազեմ է բիխո, դու կանոնի գավոմ ջոբ եսոտ, արսեմուլի կանոնիս միրով եմ շիտ, արսայի է, սատ սամատնիան արջենևս, արմիցեմի է, շեսած լեպլովա, արջևնեպիս, մարձ Սամարդլիանովիստ ավոբազեր այմ է կիտխով։ Պատրիոտ Ալիանս իրմա ինաշվիլի, ալբատ Արիան ձալեբի ռոմլեբից ասև է առա դասավլուրի, անտի դասավլուրի, ադամիանևի, պոլիտիկուրի ջգուպևի, ստրուկտուրևի, ռոմլեբսաց առ սիամովն էպտրոմ Սակարտոլոս գրանդելի մտավրոբա, կուալիցիուրի մտավրոբա, արիս ասե ծարմատեպուլի, ռո դասավուրի մտավրոբա, գանսակ ուտրեմիտ իմ
ფლანგზე, რასაც ხელმძღვანელობს თინათინ ხიდაშე. Რა თქმა უნდა, საინტერესოა დაგისვათ შეკითხვა კოალიცია შესაძლოა თუ არა დატოვონ რესპუბლიკური პარტიის წევრებმა და თქვენი კოლეგების მხრიდან ხშირად ხდება აპელირება იმაზე, რომ რესპუბლიკურ პარტიას აქვს დაბალი რეიტინგი და კოალიციის გარეშე ის ელექტორატის მობილიზებას ვერ შეძლებს, თუმცა ჩვენი დრო იწურება და ამიტომ სანამ დაგემშვიდობებით უნდა გკითხოთ მაესტროში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ის რაც ხდება დღეს ტელევიზიის ირგვლივ, როგორ ფიქრობთ, არის ქონებრივი დავა თუ ამის უკან არის პოლიტიკური მოტივაცია? მიპასუხეთ და სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ. ყველა გამოკითხვით 10-12 პოლიტიკოსის დობის რეიტინგში 4-5 რესპუბლიკელია, ასე რომ რეიტინგებზე ფრთხილად. Да, мне არ მგონია რომ კოალიციაში თქვენივე კოლეგები ამბობენ, ბატონო დავით კოალიციაში შემოვარდი. არა, ეს ისე, როგორც ფაქტს ისე ნუ კი მომაწვი. რეიტინგებზე ფრთხილად. კი ბატონო, მინდოდა ამ თემაზე საუბარი, თუმცა მაესტროზე მითხარით, სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ. რაც შეეხება მაესტროსთან დაკავშირებით, ფლობელების საკითხი არის ძალიან ფაქიზი საკითხი. მე დავიცავ ნებისმიერ დრო ჟურნალისტის უფლებას, სიტყვის თავისუფლებას, როგორც რუსთავი ორთან დაკავშირებით. ფლობელების თემის გამო ძალიან მკვეთრად გამოვიდა რესპუბლიკური პარტია რუსთავი ორის დასაცავად, მისი ჟურნალისტების და სიტყვის თავისუფლების დასაცავად და ეს არ დაუკავშირებს ჩვენ ფლობელების საკითხს, ასევე თქვენს უფლებას. თითოეული ჟურნალისტის უფლება ჩვენ დავიცავთ ნებისმიერ შემთხვევაში და ბუნებრივია სხვადასხვა ფლობელის დროს მომუშავე ჟურნალისტები არ უნდა იყვნენ ფლობელების მხარეები. მე არ გისურვებთ არც ერთ ჟურნალისტს იყოთ ერთი ან მეორე ფლობელის გამხმოვანებელი, იმიტომ ბევრ ჟურნალისტს გიწევთ ურთიერთობა ყოფილი, მოქმედი და მოსალოდნელი ფლობელების პირობებში. დიახ, დიდი მადლობა ბატონო დავით, რომ იყავით ჩვენთან ერთად. რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი პასუხობდა კონტაქტის შეკითხვებს. მე კი